სკოლა ვერ აძლევს მოსწავლეს იმის საშუალებას, რომ იყოს თავისუფალი საკუთარი პროფესიის არჩევაში და შეეძლოს, რომ იგივე ინტერესით, იგივე დაფასებით ისწავლოს ვთქვათ ერთი საგანი და იმაზე იყოს ორიენტირებული და არა ვთქვათ ისწავლოს ყველაფერი საერთოდ და ყველა საგანი და საბოლოო ჯამში რაღაცა ეს ერთი, როდესაც პროფესია უნდა აირჩიოს, ვერ მიხვდეს რისი გაკეთება უნდა ცხოვრებაში. ანუ საბოლოო ჯამში სკოლა ვერ ამზადებს ადამიანს იმისთვის, რომ უნივერსიტეტში გააგრძელოს სწავლა და ამიტომ გვაქვს, რომ ჩვენ სიტუაციები, როდესაც ადამიანები ვერ ირჩევენ საკუთარ პროფესიას და ძალიან ისე შემთხვევითობის პრინციპით ხვდებიან უნივერსიტეტში, არ არიან მზად იმისთვის, რომ ახალ სამყაროში გადავიდნენ, არ არიან მზად იმისთვის, რომ უმაღლესი განათლება მიიღონ და შესაბამისად ძალიან ისეთი, არ ვიცი, დაბნეულები, მოუმზადებლები არიან იმ სამყაროსთვის, რაც არის სკოლის გარეთ და სკოლის დამთავრების შემდეგ. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა.